არის ანი გელაშვილი, გურამ დადიანიძის მეგობარი, რომელიც ასევე იმყოფებოდა იმ ჯგუფში 2014 წელს ლომისაზე. ანი, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. დავიწყოთ საუბარი, აუცილებლად გითხავთ იმ ჩანაწერზე, რომელიც ახლა ჩვენ ისევ და ისევ შევთავაზეთ მაყურებელს და მათ შორის იქ ნათქვამ ფრაზაზე, კახა არ მიმატოვო გეხვეწები, მაგრამ რადგან ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც თქვენ პირდაპირ ეთერში საუბრობთ ამ საქმის გარემოებებზე, მას შემდეგ რაც განახლდა ეს პროცესი და კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური, დავიწყოთ და ყველაფერს მივყვეთ თანმიმდევრობით. როგორ შედგა ეს ექსკურსია, ამაზე მოდი დავიწყოთ ლაპარაკი და ყველაფერი მოგვიყევით ქრონოლოგიურად თქვენზე, გურამზე და იმაზე თუ როდის და როგორ წახვედით ექსკურსიაზე და როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები. ეს იყო ძალიან სპონტანური გადაწყვეტილება. არ დაგეგმილა მათ შორის არც წინა დღეს. ეს იყო იმ დღეს მიღებული გადაწყვეტილება. დაახლოებით 9 საათის განმავლობაში მოვახერხეთ ორგანიზება იმის, რომ დაგვექირავებინა სამარშრუტო ტაქსი და ასევე მობილიზება გაგვეკეთებინა საკვებისთვის, რადგან გეგმავდით, რომ როდესაც ლომისას მოვილოცავდით, ჩამოვსულიყავით და შემდეგ მოგველხინა მეგობრებს ყველას ერთად. წავედით თბილისიდან დაახლოებით 8:30-დან 8 საათამდე. 10 საათისთვის უკვე ვიყავით ქვემო მლეთაში და დავიწყეთ სვლა უშუალოდ ლომისის ტაძრისკენ. არ გავჩერებულ ვართ დიდი ხანი მოსალოცად, იმიტომ რომ ჯაჭვის შემოტარება, რაც მთავარი რიტუალი არის მოგეხსენებათ იქ მყოფებისთვის, ვერ დავესწრებოდით ფიზიკურად, იმიტომ რომ დაახლოებით 3 საათი კიდევ მოგვიწევდა იქ ყოფნა და უკვე იმდენად დაღლილები ვიყავით, რომ ვერ შევძლებდით იქ გაჩერებას და შესაბამისად დაახლოებით 20 წუთი 9 საათი იყო ჩვენი იქ ყოფნის დრო და შემდეგ უკვე ისევ წამოვედით ქვემო მლეთაში. დაახლოებით 4 საათიდან 5 წუთებისთვის, როდესაც უკვე მოსახლეობაში ვართ ჩამოსული, იქ არის ნაკვეთები, ასე რომ ვთქვათ, კონკრეტულად რომ დაგიზუსტოთ და ზუსტად ეს არის ის ადგილი, საიდანაც იკარგება ჩვენი მეგობრის კვალი. კი ბატონო და აი კვალი რომ იკარგება, იქამდე რა ხდება? აი თუ შეგიძლია ანი რომ გაიხსენოთ, თქვენ გამოძიებასაც გავყავხართ გამოგესაკვირველი არაერთხელ, ჩვენ ამასაც შევეხებით, არის კითხვა, თქვათ, აქამდე რატომ არ გისაუბრიათ იმავე, თქვათ, რეჟიმში რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ და ამაზეც მიპასუხეთ ამ ინტერვიუს განმავლობაში, თუმცა მე მინდა რომ ასევე ქრონოლოგიურად გაიხსენოთ ის მომენტი, ვიდრე დაიკარგება გურამის კვალი. ნუ გასაგებია რომ რეაქცია ალბათ შესაბამისი გქონდათ და უნდა ქონოდათ კიდეც. აი გითხარით როგორ მოხდა უშუალოდ ეს გაუჩინარების ამბავი. აი თქვენ როგორ გაიგეთ და როგორ განვითარდა მოვლენები. კი ბატონო. არ ყოფილა ზოგადად ეს ასვლა ჩამოსვლის პერიოდი რაიმე განსაკუთრებული. ძალიან მხიარულ ნოტაზე ავედით და ასევე მხიარულად დავბრუნდით ქვემოთ. აბსოლუტურად არანაირი კამათი არ ყოფილა არავის შორის. ამას ძახილის ნიშნით ვიტყვი, კაფიოდ ვიტყვი, იმიტომ რომ არავის ერთმანეთთან შელაპარაკება არ მოგვცვლია. ძალიან ბედნიერები ავედით და ასევე ბედნიერები დავბრუნდით ქვემოთ. უკვე ის ბილიკი, რომელიც უკავშირდება იმ შესართავს, სადაც უშუალოდ გური გავნახეთ ბოლოს, არის ძალიან ვიწრო და ფიზიკურად შეუძლებელია 10 ადამიანი ჯგუფად ერთად ჩამოვიდეს. შესაბამისად მოვდივართ 2-2, მაქსიმუმ 3-3 ერთად. უშუალოდ ბოლოს გურისთან ერთად ჩვენი ერთ-ერთი მეგობარი არის, რომელსაც გური მუთხრა, რომ თუ შეიძლება 2 წუთით დამტოვე და ახლავე დაგეწევი და ბოდიშის მოხდით, მაგრამ ეხლა გოგოები ბიჭებს ვერ დავუდგებით ესე და პირდაპირ რაღაცებს ვერ ვუყურებთ რა. ხო და მამამ როდესაც თინი გვიახლოვდება, დაახლოებით წამებში ხდება ეს ყველაფერი, თინი გვიახლოვდება ძალიან მალე და რომ მოვიკითხეთ რომ გური სადაა თინი, მითხრა რომ აი მიდი და ეხლავე დაგეწევი. ვიფიქრეთ რომ ბუნებრივი მოთხოვნილებების გამო გამოუშვა თინი და აქედან გამომდინარე არანაირი ეჭვი არ გქონია თუ რატომ გამოუშვა თინი წინ. მამამ თქვა რომ ჩემი არ მოერიდება და ეხლავე მივბრუნდები და თქვენ მიდით სამარშრუტო ტაქსთან და დაგეწევთ. ანუ უშვებს თინის და რჩება მარტო. უშვებს თინის და რჩება მარტო, არ რჩება. ეგრევე მიბრუნდა გურის საძებნელად. ჩვენ გურიზე ვამბობ. კი, გური კი რა თქმა უნდა. ჩვენ უკვე გამოვაგრძელეთ გზა სამარშრუტო ტაქსამდე, ჩამოვედით ჩვეულებრივ და დაახლოებით 5 წუთის ინტერვალში მამა მოდის და პირდაპირ გვეკითხება რომ გური მოვიდა? გავიკვირეთ რომ არა, არ მოსულა და ძალიან გაგვიკვირდა რომ არ დაბრუნდა მასთან ერთადაც და ვთქვა რომ ვერსად ვერ ვიპოვე. ძალიან შეგვეშინდა, იმიტომ რომ ღამე ხდება ეს ყველაფერი და პირველი რაც გავაკეთეთ და რაც საზოგადოებას ძალიან ცუდად მიეწოდა და ეს პირდაპირ ვიტყვი, ეს იყო ცრუ ინფორმაცია, რომ ჩვენ არ შევატყობინეთ სამართალდამცავებს. გურის დაკარგვიდან 10 წუთში უკვე იცოდა სამაშველო სამსახურმა და საპატრულო პოლიციამ დაკარგვის შესახებ. ჩვენ მათ მიმართეთ თხოვნით,
რომ დაგხმარებოდნენ ჩვენი მეგობრის საძებნელად. 10 წუთში რა ფორმით იცოდა? თქვენ დარეკეთ არა, შესაბამის არა, ნომერზე? არა. თუ აი გააჩერეთ პოლიცია თუ რა გზას მიმართეთ არა, ეხლავე აგიხსნით ყველაფერს. არანაირ საჭიროებას არ წარმოადგენდა 112-ში განგვეხორციელებინა ზარი და მეგეტყვით რატომაც. ლომისობის დღესასწაულზე ზოგადად ხდება ხოლმე, რომ არიან ხოლმე ძალიან ბევრი დაშავებულები და აქედან გამომდინარე, ქვემოთ უკვე მლეთაში არაერთი სამაშველო სამსახური და საპატრულო პოლიცია ყოველთვის არის მობილიზებული. ეს არა მარტო მაგ წელს არ ყოფილა, ზოგადად ყოველ ლომისობაზე ასე ხდება. შესაბამისად, ჩვენი სამარშრუტო ტაქსი დაშორებულია ერთ-ერთი სამაშველო სამსახურის ეკიპაჟიდან დაახლოებით 3 მაქსიმუმ 4 მეტრის ინტერვალით. არანაირ საჭიროებას არ წარმოადგენდა ზარი განგვეხორციელებინა, რადგან პირადად მივედით და პირადად ვაცნობეთ ინფორმაცია და ეს ყველაფერი საქმეში დევს. და ამის შემდეგ რა ხდება, ანი? ამის შემდეგ ხდება მთავარი, ვიწყებთ გურიკას მოძებნას. ყველანი უკან. რას საკვირველია, ყველანი ერთად და არა ეს მარტო. დაახლოებით რა მანძილით არის ეს ადგილი დაშორებული იქიდან, სადაც თქვენი დაახლოებით 300 სადაც მეტრი. მოვიდა მამა თქვენი? დაახლოებით 300 დასვაკითხვა რომ კი მოვიდა. ბატონო. ეს არის მაქსიმუმს გეუბნებით, მაქსიმუმი 300 მეტრის ინტერვალი. ანუ სამარშრუტო ტაქსამდე 300 მეტრი დაშორებულ მანძილზე თქვენ ბოლოს ნახეთ გური. დაგშორდათ თქვენ? კი ბატონო. დიახ. კი ბატონო, ეს არის ხო, ეს მანძილია. მოქმედებებს ვიწყებთ უკვე არა მარტო. ვიწყებთ სამაშველო სამსახურთან ერთად, საპატრულოსთან ერთად და ყველაზე მნიშვნელოვანი და აქედანაც კიდევ უღრმესი მადლობა მინდა უთხრა იქ მცხოვრებელ ადამიანებს, რომლებმაც ლომის წვლილი შეიტანეს მაშინ ჩვენს დასახმარებლად. მათი დამსახურებით არც ერთი ქვა, არც ერთი ბუჩქი, არც ერთი ხე და არც ერთი ნებისმიერი წვრილმანი იქ რაც იყო მიდამოს გულისხმობ არ დაგვიტოვებია შეუმოწმებელი. ჩვენ იქ პირველად ვიყავით, შესაბამისად ის გარემოება რაც იქ იყო, არ იყო ჩვენთვის ცნობილი და როდესაც დასახმარებლად მოსახლეობას მივმართეთ, უდიდესი წვლილი შეიტანეს მათ გურიკას მოძებნაში. ანუ არ იყო ცნობილი, თქვათ, რელიეფი და ტერიტორია, კი ბატონო, ზოგადად ტერიტორია ადგილობრივების დახმარება. ისე იყო ისეთი, თქვათ, ტერიტორია, რომელიც შესაძლოა საფრთხის შემცველი ყოფილიყო, აი მეწყრის საკითხიზეც მე მივაწვდე მაყურებელს ინფორმაცია, ანი ამაზე რის თქმაში განვავრცოთ, კი ბატონო. მეწყერი, ჩვენ მაშინვე ვთქვით, რომ არ ყოფილა. ეს ეხლა ნელ-ნელა კი გამოიკვეთა სხვებისთვის, იმ პირებისთვის, ვინც ახლა დაინტერესდნენ ამ საქმით, ჩვენი საქმით. მაგრამ ჩვენ მაშინვე ვთქვით, რომ მეწყერი იქ არ ყოფილა. იქ იმ პერიოდში მით უმეტეს იმ ადგილას, სადაც გური ვნახეთ ბოლოს, შეუძლებელი იყო, რომ იქ მეწყერი ყოფილიყო. თუმცა შემდგომი პერიოდი, რაც ის დღეები ჩვენ იქ გავატარეთ და არა მარტო დღეები, მთელი თვის განმავლობაში ვიყავით იქ, არასოდეს ჩვენს ყურამდე ინფორმაცია არ მოსულა მეწყერთან დაკავშირებით. ანი ეს რაც დაიწყო, თქვენ თქვით, რომ 15 წუთში შეატყობინეთ პოლიციას და ეს რაც დაიწყო, ეს უკვე საგამოძიებო მოქმედება იყო? რა საკვირველია? მოგვიანებით რას გეუბნებათ ძიება? უკვე საგამოძიებო ოფიციალურად გულისხმობთ? დაიწყო იმ მომენტიდანვე, როდესაც თქვენ შეატყობინეთ და ცხადია და აღძრულიყო კიდეც საქმე, ხო? შესაბამისად, იმიტომ რომ თქვენ მიუთითებდით თქვენი მეგობრის დაკარგვაზე. კი ბატონო, ეს დარწმუნებული ვარ, რომ ასეც არის და ამას ალბათ ისიც კი მოწმობს ბოლოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გაკეთებულ განცხადებაში. კონკრეტულად პირდაპირ წერია, რომ სამაშველო სამსახურები და საპატრულო პოლიცია ბიჭის გაუჩინარებიდან ძალიან მალევე, რამდენიმე წუთში ჩაერთო საქმეში. ალბათ ეს არის იმის მოწმობა, რომ ჩვენ ნამდვილად შევატყობინეთ სამაშველო სამსახურს და საპატრულო პოლიციას. ამასთან ერთად კიდევ ერთი დამამტკიცებელი ის, რომ ჩვენ იქ არავინ მიგვიტოვებია, მით უმეტეს ჩვენი საუკეთესო მეგობარი. ეს არ იყო ჩვენთვის ვიღაცა პიროვნება. ეს გური არის ჩვენთვის ძალიან ძვირფასი ადამიანი და ეს დანაკარგი, რაც ჩვენ მაშინ განვიცადეთ, არის ძალიან მძიმე და ძალიან ტრამვული დღემდე ჩვენთვის. ან მოკლედ იმის თქმა მინდოდა, რომ იმას მოწმობს ჩვენს იმდროინდელ, ანუ ერთი ამბავი ავტეხეთ მოკლედ რო ვთქვათ რა და ეს ერთი ამბავის ატეხვა იმდენი ხალხი ჩართო, რომ ეს ამბავი მივიდა იმდროინდელი ერთ-ერთი ადმინისტრაციული ცენტრის რწმუნებულის ყურამდეც, რომელიც არც კი იმყოფებოდა თურმე იმ დროს, მე საერთოდ არ ვიცნობ ამ პიროვნებას და მისი ინტერვიუ მოვისმინე, რომ იმ ღამესვე თურმე მისთვისაც კი ყოფილა ცნობილი 17 წლის ბიჭის დაკარგვასთან დაკავშირებით ინფორმაცია. ესეც კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ჩვენ იქ იმ წუთას დავიწყეთ ჩვენი მეგობრის ძებნა და არც ერთს არ დაგვიტოვებია ერთი წუთითაც კი იქაურობა და ის რო ინფორმაციები რომ სახლში წამოვედით, გამოვიცვალეთ, დაუბრუნდით, საერთოდ არ შეესაბამება სინამდვილეს და ამას არაერთი ფაქტი მოწმობს უკვე რაც გითხარით. ანუ პოლიციასთან თქვენი პირველი კომუნიკაცია, ანი ამბობთ რომ შედგა
დაახლოებით 15 წუთში. შემდეგ აი მაგალითად რომ უშედეგოდ დასრულდა ხო ის დღე თუნდაც ხო დასრულდა უშედეგოდ. კი ბატონო. ვერიპოვეთ. შემდეგ რამე დამატებითი კომუნიკაცია ქონდა სხვა ფორმით ან თქვენ შეეცადეთ რომ ან ზარით დაკავშირებოდით ან ზარი რაიმე ტიპის ან არასდროს მიუტოვები კომუნიკაცია ფიქსირდება თქვენი მხრიდან დამატებითი ღონისძიების თქვათ სახით. მოგახსენებთ. არავის დავუტოვები ვართ, არავის მივუტოვები ვართ. ის ეკიპაჟები ბოლომდე ჩვენთან იყვნენ, გამთენიის ხანამდე ჩვენთან იყვნენ. გამთენიისას როცა უკვე ის ოპტიმალური დრო იყო გასული, რომ დაუშვათ ადამიანს შესძლებოდა ლეთიდან თბილისამდე ჩამოსულიყო, ჩვენ უკვე ლეთიდან დავრეკეთ ოჯახში თბილისში, სატელეფონო ზარი პირველ რიგში განმახორციელეთ ოჯახში და ვუთხარით, რომ გურის ვერ პოულობთ, გური დაიკარგა და თბილისში ხომ არ ჩამოსულა. ანუ ამ დროს უკვე გასულია ის ოპტიმალური დრო, რა დროც შეიძლება დასჭირდეს ადამიანს ლეთიდან თბილისში ჩამოსასვლელად. ვის დაუკავშირდით უბრალოდ ოჯახიდან? დავუკავშირდით დედას, დედაჩემს დავუკავშირდით, რომელიც ჩვენი სახლი და მოკლედ რომ ვთქვა, ჩვენი სახლი და გურის სახლი გვერდიგვერდ დგას. გური იზრდებოდა მამიდასთან. და დედამ შეატყობინა მამიდას და მის ქმარს. ამის შემდეგ ისინი ხდებიან მანქანაში და მოდიან ჩვენთან მლეთაში. მათი ჩამოსვლის შემდეგ ამ პერიოდში ჩვენ არ ვწყვიტავთ გურის ძებნას. ჩვენ ისევ აქტიურად ვეძებთ გურის. მათი ჩამოსვლის შემდეგ უკვე ვგროვდებით უკვე ქვემო მლეთაში, ჩვეულებრივ. განვიხილავთ ჩვენს მდგომარეობას, ვაცნობეთ ინფორმაციულად ყველანაირი დეტალი მივაწოდეთ მას, მათ უფრო სწორად. და შემდეგ უკვე აი ის იმ პერიოდს მინდა ახლა შევეხო ხალხი რომ ამბობს სახლში რომ წამოვედით და გამოვიცვალეთ. ყელამდე ტალახში ვიყავით დასრულები იქედან გამომდინარე რომ არც ერთი ნაკვეთიც კი არ დაგვიტოვებია შეუმოწმებელი და მუხლის ჩოქა ვეძებდით ყველა დეტალს რომ სადმე შემთხვევით ხომ არ გადავარდა. იქ ყველაფერი უნდა გამოგვერიცხა ჩვენ, ყველა ადგილი უნდა გვენახა და იმდენად უკვე მოუწესრიგებლები ვიყავით რომ გურის ბიძამ გითხრა რომ თქვენ წადით, თქვენი აქ ყოფნის საშუალება საჭიროება ეხლა არ არის. თუ რაიმე სიახლე გვექნება, ჩვენ აუცილებლად დაგირეკავთ და მათთან ერთად დარჩა მამაჩემი კახაც, დედაჩემიც, სამაშველო სამსახურით და საპატრულო პოლიციის თანამშრომლებიც და ასევე მოსახლეობაც. მოსახლეობასაც ერთი წუთით არ დაუტოვები ვართ. ან იცით რა მინდა კითხოთ, აი რა როგორი ადგილი იყო? აი თქვენ თქვით რომ თინიმ გაგაგებინათ რომ გური მოbrunდებოდა, ხო? მე გამომიშვა ამბობთ. კი ბატონო. და ეგრევე მიდის მამა თქვენი მის მოსაძიებლად? ანუ ვთქვათ რა ტიპის ადგილი იყო, სადაც შესაძლებელი იყო, რომ აი ყველა ვერსია რო განვიხილოთ, არ ვიცი, ეს დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი ინტერესიც და საზოგადოების ინტერესი ძალიან დიდი არის ამ საქმეზე. ამას მოწმობს მათ შორის მაყურებლის გამოხმაურება. მე ხა ბადევნებთ კიდეც თვალს კომენტარებს გადაცემების ქვეშ და ამაზე მინდა კითხოთ კონკრეტულად. ანუ აი რას შეიძლებოდა არ ვიცი მოფარებოდა ან სად დარჩა? აი როგორი ადგილია, სად დარჩა გური და საიდან გამოუშვა? რომ გითხრათ ახლა რას შეიძლებოდა მოფარებოდა, უნდა ვიცოდეთ არა, როგორი ტერიტორია იყო, თქვათ იყო რამე ისეთი რელიეფი იყო ძალიან სწორი. ეგრევე მიბრუნებულ ადამიანი მას ვერ შეამჩნევდა, ხო? კი ბატონო, ნახეთ, ეს ბილიკი არის საკმაოდ მაღალი დაღმართი, თუ აღმართი როგორც გინდათ ისე დავარქვათ ახლა. ეს აღმართის თავში. კი ბატონო, აღმართის თავში, ამ აღმართის თავში არის ბოლოს გური და ჩვენ ვართ უკვე აღმართის ბოლოში. ანუ ის მომენტი რა დაჭირდებოდა ალბათ მაქსიმუმ 2 წუთი? 2 წუთი. ანუ 2 წუთში და 2 წუთი. და თვითონ თინი რამდენ ხანში მოვიდა? აი თქვენ რამდენი ხდება? ჩვენ ვართ დაშორებული ერთმანეთთან 3-4 მეტრის დაშორებით. მეტი ჩვენს შორის დისტანცია იქ არ ყოფილა. ამიტომ არის. თქვენ როდის რა ვითარებაში დაინახეთ ბოლოს გური? რასაკეთებდა ის? მოდიოდა? არა, მოდიოდით, ჩამოსულები ვიყავით უკვე ქვემოთ. და იქ უკვე ერთმანეთს აღარავინ ველოდებოდით, იმიტომ რომ დალოდების იმას ვერ ხვდებოდით, ანუ ხო ხვდებით, ანუ უკვე ჩამოსული ვართ თითქმის სამარშრუტო ტაქსთან და დალოდების საჭიროებას ვეღარ ხვდებით, იმიტომ რომ მოსახლეობაში ვართ უკვე. და თან აქ მთავარი გასათვალისწინებელი ფაქტორი ის არის, რომ მარტო არ ვართ ჩვენ აქ. ნახეთ რას მინდა ხაზი გაუსვა, ჩვენ აქ ვიყავით პირველად. ან 3-4 მეტრი იყო მანძილი თქვენ შორის? აი რაღაც ზოგადად ბავშვებს შორის მე ხომ გითხარით რომ ორ-ორად მოვდიოდით. ან გურამი მხოლოდ მოდიოდა, აი არ ყოფილა ესეთი ეპიზოდი, როდესაც ის ან ჩამოჯდა, ვთქვათ და შეისვენა და შეისვენა ზუსტად იმ ქვაზე, რასაც მიუთითებს თინი. ქვა არ არის, უბრალოდ რაღაცა რელიეფი არის, გამოყოფილი რელიეფი არის და ამ რელიეფზე. ეს იქამდე ვიდრე ჩამოგშორდებოდათ ერთ ეპიზოდში, ამის შემდეგ მხოლოდ აქ ისვენებს, ბოლო ეპიზოდში ისვენებს მხოლოდ. ამის შემდეგ აღარ გინახავთ თქვენი, თქვენ ბოლოს ის ჩამომჯდარი ნახეთ ქვაზე? კი ბატონო, კი ბატონო. კარგით, შემდეგ. ხო, ანუ ეს რელიეფი, რასაც მეკითხებოდით, საერთოდ არ იყო რაიმე საშიში რელიეფი, პირიქით.
ახლა წელს რომ ვიყავი ჩასული, ბევრად შეცვლილი მომენტ ჩვენა იქაურობა და ბევრად საშიშად აღვიქვი და რომ ნახე კადრები მაშინდელი, თუნდაც ის ტელევიზიაში გავრცელებული კადრები, არის სწორი მინდორი, სადაც კარვები იყო მაშინ გაშლილი, ხალხი კეიფობდა, აღნიშნავდა ლომისობის დღესასწაულს და კიდევ წეღანარსაც ვამბობდი, მინდა დაუბრუნდა იმას, რომ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ არ ვიყავით არც ერთ მონაკვეთში მარტოები. ჩვენ ლომისაზე ამ წელს კი არა ზოგადად პირველად წავედით და ჩვენ გზა არ ვიცოდით, ლომისის ტაძრამდე მისასვლელი გზა არ ვიცოდით და მივყევით ხალხის ნაკადს და უწყლეთ ნაკადს ამას ხაზს გავუსმევ და ასევე ქვემოთ რომ ბრუნდებოდით, გამოვყევით ისევ ხალხის ნაკადს. ქვაზე ჩამოჯდა. ის ერთადერთი იყო თქვენ შორის, ani თქვენ ჯგუფში, რომელიც მათ გადაწყვიტა, რომ ეს ალბათ ნიშნავს იმას, რომ შეისვენა, ხო, ადამიანმა ქვაზე. ჯდები რამდენიმე მიზეზით, რომ დაიღალე, ან შეუძლოთ ხარ, ან ასე შემდეგ. აი, ამ ნაწილზე რისი თქმა შეგიძლიათ? რატო შეიძლებოდა, რომ ის ჩვენ თვითონ ნახეთ, ან ვთქვათ, განზრახვა ქონდა რამე, ანუ აი ამაზე ალბათ გისაუბრიათ, ხო? ამდენი წელი გავიდა. და ზუსტად ასევე რა სტატუსი ქონდათ აი პირადად თქვენ მის ცხოვრებაში? ამბობთ, რომ იყავით მისი ერთ-ერთი უახლოესი მეგობარი, ამაზეც მოგვიყვებით. აი, ქვის ნაწილი მოდი ამოვწუროთ, აი რა ჯდება, ვთქვათ ეს თქვენ რაიმე კითხვის ნიშანს შემდგომში გიჩენთ, რატომ შეიძლებოდა ეს მომხდარიყო, როგორ იყო საერთოდ, როგორ გრძნობდა თავს, რა იცით ამაზე? არაფერი საეჭვო არ შეგვემჩნევია. ვინმეს რაიმე საეჭვო რომ შეემჩნია, ის ჩვენი ისეთი კარგი მეგობრობა გქონდა, რომ ამას ერთმანეთში არაფერს არ დავმალავდით. არაფერი საეჭვო აქ არ ყოფილა. საეჭვო ის იყო თინისთვის მაგალითად, რომ იმ მომენტში დაისვენა იქ და თინი ეკითხება რამე ხომ არ გტკივა და ეს ხალხმა ძალიან ცუდად გაიგო და თინი იმ კონტექსტში ეკითხება რომ უკვე ჩასულები ვართ და აქ რატომ ისვენებ 3 წუთის გზა გვაქვს მაქსიმუმ 5 წუთის გზა გვაქვს თქვენი თითქოს რა კონტექსტში კითხა ეს კი ბატონო კი ეს ხოზე გისაუბრეთ ერთმანეთში თუ ეს თქვენი დასკვნა არა არავითარ შემთხვევაში ეს ჩემი დასკვნებით ასე მე პირადად ასე ვფიქრობ და ეს გავაჟღერა ამ კონტექსტში კი ბატონო თინი ამ კონტექსტში კითხარ იმიტომ რომ თვითონაც გაუკვირდა რომ აქ რატომ ისვენებ უკვე ჩასულები ვართ და ამ კონტექსტში იკითხა. არაფერი საეჭვო არ შეგვიმჩნევია, თორემ ეს ამბავი არაფრით არ მოხდებოდა ჩვენ რომ იქ რაიმე საეჭვო გვეჭვა. არაფრით არ მოხდებოდა, ამას ხაზგასმით ვიტყვი. ფოტოზე მითხარით. აი ფოტო მასალა, რომელიც არის არსებობს, რა მონაკვეთში არის, რა მომენტშია ის გადაღებული, ანი? რომელს გულისხმობთ, ყველანი ერთად რომ ვართ? ეს არის ჩამოსვლის მომენტში გადაღებული, როდესაც უკვე ტყიდან გამოვედით. ხო, აი ჩვენ ახლა ამ ფოტოს უყურებთ, თვალს ვადევნებთ, ანუ თუ შეგიძლია უფრო მეტი რო გითხრა და აგვიწეროთ, აი რა ხდება ამ მომენტში, როდესაც ეს ფოტო გადაიღეთ. ხო, სამწუხაროდ ზემოთ თვითონ მლეთა ეს მოსალოდსაც სადაც ვიყავით ასულები ლომისის ტაძართან, იქ ფოტოები არ გვაქვს. და რომ ჩამოვედით, გულდაწყვეტით ვთქვით, რომ ვაიმე ერთი ფოტოც არ გქონია იქ. არ გადაგვიღია და მოდი სამახსოვროთ და არავის არ გადაუღია არაფერი? არავის არ გვაქვს ფოტო მასალა ჩვენ და საუბედუროთ. 16 ადამიანი ვიყავით წასული და ჩვენ და საუბედუროთ, აი ხაზგასმით ვამბობ, ჩვენ და საუბედუროთ ფოტო მასალები ჩვენ არ გვაქვს. ეს უცნაურად არ გიჩვენებათ 16 ადამიანიდან რომ არაფერი არ ქონდეს გადაღებული? მაშინ არ იყო ესეთი ტელეფონები, ანუ ეხლა რომ ვართ რომ ყველა დეტალს ვიღებთ ლაივებში გავდივართ და 2014 წელი. კი ბატონო, მე რა კი გქონდა ჩვენ რომ გითხრათ ახლა ძალიან მაგარი smartphone-ებით დავდიოდით, მაშინ არ გქონდა ესეთი ძალიან მაგარი smartphone-ები, თუმცა იღებდა ჩვენი ტელეფონები ფერად ფოტოებს ესე ვიტყვი. მე ეს ფოტო არის კონკრეტულად ჩემი ტელეფონით გადაღებული და ხაზგასმით ვიტყვი, რომ მე მქონდა Nokia Music რაღაც ტელეფონი, აღარ მახსოვს ზუსტად და ჩემი ტელეფონი განკუთვნილი იყო მუსიკებისთვის, იმიტომ რომ ძალიან კარგი დინამიკი ჰქონდა და ამით ძალიან კარგად ვერთობოდით მეგობრები და შესაბამისად ფოტოებისთვის მეხსიერება რომ გითხრათ, რომ დარჩენილი მქონდა ხოლმე არა. ალბათ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ეს იყოს, რომ იქ არ მქონდა იმდენი მეხსიერება, რომ რაღაცა ფოტოები გადამეღო. ეს არის თქვენ არ ქონდათ მეხსიერება? ბატონო, თქვენ ტელეფონს გულისხმობ. კი ბატონო, ტელეფონს. უბრალოდ მეც იმას აქში, როდესაც თქვენ იყავით ამ ექსკურსიაზე, უბრალოდ რაღაცის თქმა მინდა, რომ კითხვას აჩენსის, როგორ შეიძლებოდა, რომ არავის არ ქონოდა რაიმე ტიპის ფოტო მასალა. კი, ხაზგასმით გეუბნები, ჩვენ და საუბედუროდ. სხვა ფოტო თქვენ ეს საკითხი გარკვეული გაქვთ ერთმანეთში 16-ვე გურამის გამოკლებით 15 პირს. რომ არც ერთს არ ქონდათ ფოტო მასალა, რომელიც უშუალოდ ლომისაზე გადაიღეთ. ესეთი მნიშვნელობის ტაძარი, სადაც ასვლად იცირთულესთან არის დაკავშირებული რაღაც მიზანია, ხო, რომ იქ ახვიდე და არ არსებობს ფოტო. თუ კი ჩვენ რაიმე ფოტო მასალა გვექნებოდა, დამერწმუნეთ ეს ფოტო მასალა ექნებოდა გამოძიებასაც.
ჩვენ არც ერთ ეტაპზე არ შეგვიწყვეტავს გამოძიებასთან თანამშრომლობა. ამის არაფერი დევს არასოდეს ბატონო საქმის მასალებში არ დევს ხომ არა? თუ კი ჩვენ რაიმე ფოტომასალა გვაქვს, ყველა ფოტომასალა აქვს გამოძიებას. და ეს ფოტომასალა ქვედა ნაწილს ასახავს მლეთის, ხო? ქვედა მლეთას უშუალოდ ქვედა ტერიტორია, საიდანაც იწყება ლომისაზე ასვლა. კარგით, თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ თავად გურამთან დაკავშირებით, ანუ ვინ იყავით თქვენ მისთვის, ასევე მამა თქვენის ურთიერთობის შესახებაც რო გითხრათ, ანი გურამთან მიმართებით, ანუ თქვენ შორის რა იქამდე რა კავშირები არსებობდა და შემდეგ სხვა კითხვასაც დაკისვამთ. ზოგადად, გურამის მამი და მამიდის და მისი, ანუ გურამის ბიძის მეჯვარი არის მამა ჩემი და ჩვენ ნათესაური კავშირი გვაქვს, ნათელმირონები ვართ და გურამი 8 წლის განმავლობაში თუ აი სწორად არ ვიცი რა ზუსტად შეიძლება მეშლებოდეს რაღაცა, შეიძლება 1-2 წელი შემეშალოს. მე ჩემი აღქმიდან გამომდინარე გურამის აღვიქვამ დაახლოებით 10 წლის, 10-11 წლის ასაკიდან დაახლოებით რა ესე რა ვთქვათ, ჩემს ასაკს გულისხმობ. დაახლოებით 7-8 წლიანი ძალიან კარგი მეგობრობა გვაკავშირებდა ერთმანეთთან. იყო ჩემთვის ძალიან კარგი მეგობარი და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ძმა, იმიტომ რომ იქ ვინც არიან ბიჭები ჩვენ და გოგოები ვინც ვიყავით დღემდე ასე ერთად მოვდივართ და ასე ერთად ვიზრდებით და ნუ მოკლედ რა ძალიან დიდი დანაკარგია გურიკა მთელი ჩვენი სამეგობროსთვის. გასაგებია. ანი, ორი კითხვა მაქვს თქვენთან. ერთი არსებობს ესეთი ინფორმაცია, რომ ადგილზე მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ მათ რამდენიმე დღის შემდეგ გაიგეს ამის შესახებ. მეც ვუსმენი ამას თქვენს რეპორტაჟში, თუმცა მანამდე თქვენივე ჟურნალისტი ამბობს იმას, რომ მოკვლევა ან ბავშვის ძიება დაიწყო იმავე ღამეს და ეს მართალია. თქვენ ჩაგიწერიათ ქალბატონები და ჩვენ იქ არც ერთი ქალბატონი არ დაგხმარებია საძიებო საძიებო მას გულისხმობ რა დავიბენი. საგამოძიებო უფრო სწორად სამძებრო სამუშაოებში ბოდიშს კი ხდით. სამძებრო სამუშაოებში დაგვეხმარებიან მხოლოდ მამაკაცები და ქალბატონებმა რატომ გაიგეს 3 დღის მერე ამაზე მე პასუხს ვერ გაგცემთ. კი ბატონო. უშუალოდ ქალბატონებს ხაზგასმით ვიტყვი რომ მონაწილეობა არ მიუღიათ სამძებრო სამუშაოებში. ბატონო, მე აბსოლუტურად მესმის ჩვენი მაყურებელს ძალიან დიდი ინტერესი აქვს ხა იმისთან დაკავშირებით, რაზეც თქვენ საუბრობთ. ანი, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც გურამ დადიანიძის გაუჩინარების საქმეზე ოქროს მოწმე ანი გელაშვილი, რომელიც იყო ამ ჯგუფში, საუბრობს ტელეპირველის პირდაპირ ეთერში. ანი, ნივთები თუ ქონდა რაიმე გურამსთან, აი რაღაც საფულესთან დაკავშირებით, თითქოს რაღაც გარკვეული ნივთი გადაეცა მამიდას, ეს ამას შეგვიძლია დაადასტუროთ ანუ არ ხო? არა, ვერ დაგიდასტურებთ ამაზე თვითონ მამიდას რომ კითხოთ, ალბათ უფრო სწორი იქნება. ან თქვენი ჯგუფიდან რომელიმეს რაიმე მაგას გეუბნებით ზუსტად რომ მე ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ მაქვს და ჯობია ამაზე იმან გასცეს პასუხი, ვინც უშუალოდ ინფორმაცია გაავრცელა, რადგან მე ამაში კომპეტენტური არ ვარ და საკუთარ თავზე ვერ ავიღებ. ან თქვენ გიგი, მე გეკითხებით, თქვენ ხომ არ იცით ამის შესახებ, რომ რადგან თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან შეკრული ჯგუფი ხართ დღემდე და კომუნიკაცია გაქვთ ერთმანეთთან, ხომ არ იცით, რომ თქვენი ჯგუფის რომელიმე წევრს რაიმე ნივთი გურამის გადაეცეს არ ვარ ამაზე ინფორმირებული სამწუხაროდ. შესაბამისად, კიდევ გეუბნებით, თუ კი ეს ინფორმაცია გააჟღერა მამიდამ, უშუალოდ მას ეცოდინება ხო რა, საკვირველია ვინ გადასცა მას ეს ნივთი და შესაბამისად, კითხვა თქვენთვის ამის შესახებ ანუ არ არის ცნობილი. კი ბატონო. კარგით, მოდი ახლა გადავიდეთ აი ჩანაწერზე, ვიდეო მასალა, რომელიც გავრცელდა 12 წლის წინ დადებული ჩანაწერი. ამ ჩანაწერმა ძალიან იმოქმედა ანი საზოგადოებაზე. თქვენზე რა გავლენა ჰქონდა ამ ჩანაწერს? პირდაპირ გეტყვით, რომ არანაირი. პირდაპირ ხაზგასმით გეტყვით, რომ არანაირი გავლენა არ ქონია, ეს არ იყო ჩემთვის ახალი. ჩვენ, როდესაც გურიკას ძებნა დავიწყეთ მაშინვე, როგორც ახლა არის ხალხი ჩართული და ყველა დეტალს, ყველა ვიღაცის ფოტოებს აკვირდება და ითხოვენ, რომ ვიდეო მასალა, ფოტო მასალა, ასე ვიყავით ჩვენ 12 წლის წინაც. ეს ვიდეო მასალა ჩვენ ნანახი გვაქვს. ეჭვიც კი არ შეგვიტანია, რომ ამას ჩვენთან რაიმე სახის კავშირი შეიძლება ჰქონოდა. როგორც ვიცი, უკვე გადაგზავნილია ექსპერტიზაზეც და გამოკითხულიც არიან უშუალოდ გადამღებიც და მგონი ის პირებიც, ვინც ჩანან, თავს ვერ დავდებ ოღონდ ამაზე, მგონი ვინც ჩანან თვითონ კადრში. ანუ ბოლო ერთ თვეში, როდესაც გამოძიება ამბობს, რომ ბოლო ერთ თვეში 20 პირი გამოიკითხა, ეს სავარაუდოდ ის პირები არიან, ვინც ამ ვიდეოში ჩანა, ან თქვენი მაგაზე მე ვერ გიპასუხებთ. ამ ბოლო ერთ თვეში გამოკითხულში მეც ვითვლები. ამაზე შემიძლია გაგცეთ პასუხი. ანუ თქვენ თავიდან გამოიკითხეთ.
ჩვენ არაერთხელ ვართ გამოკითხულები და აი ხაზგასმით გეუბნებით, ბოლო 1 თვის მანძილზე გამოკითხულ პირებში მე ვარ და დანარჩენი 19 დაუშვათ, რადგან 20-ს ასახელებთ, ხო? ის 19 ვინ არის, უშუალოდ გამოძიება მიცის, ამაზე პასუხს მე ვერ გაგცემ. და რაც შეეხება თვითონ ვიდეოს. დიახ. პირდაპირ ვიტყვი, რომ საერთოდ არ შეესაბამება ვიდეოში არსებული ხმა გურიკას ხმას. საერთოდ. ანუ დედა ამბობს, რომ ის ფიქრობს მისი შვილის ხმა, თქვენ ამბობთ ეს რომ ეს საინტერესოა დარწმუნებული ვარ ყველასთვის, თქვენ დარწმუნებული ხართ? დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის გურიკას ხმა. დედა არის ძალიან ტრამვირებული და დედა მის შვილს ეძებს ყველა ადამიანში და ყველა ხმა შეიძლება მიამსგავსოს და მე სავსებით მესმის მისი ტკივილის და არ არის ეს ხო ხდებით გასაკვირი რომ დედამ ვიღაცის ხმა მიამსგავსა მისი შვილის ხმას. თუმცა როგორც ვიცი ექსპერტიზას აქვს, ამის ავთენტურობა უნდა დადგინდეს, მაგრამ პირადად ჩემთვის ვიდეოს ავთენტურობაზე მეტად მნიშვნელოვანია ხმის ავთენტურობა. ვიდეო შეიძლება იყოს ავთენტური, ანუ რას გულისხმობ? ვიდეოში არსებული ხმა შეიძლება არ იყოს დადებული და იყოს ის რეალური კადრი, რაც არის გადაღებული და საერთოდ დაუმონტაჟებელი და პირდაპირ ატვირთული. მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ ეს ხმა არის გურიკასი. უნდა მოხდეს ხმის ავთენტურობა. უნდა დადგინდეს. კი ბატონო, უნდა დადგინდეს ხმის ავთენტურობა. არის თუ არა ის გურიკას ხმა და არა უბრალოდ ვიდეოს ავთენტურობა. აი ეს მინდა ხაზგასმით თქვა. ანუ ხმის ავთენტურობის დადგენა რამდენად შესაძლებელია? როგორ ფიქრობთ? ნახეთ, სავარაუდოდ ოჯახს უნდა ჰქონდეს ვიდეო მასალა გურიკასთან დაკავშირებით, იქნებოდა ეს, აი ზოგადად რომ ვთქვათ, ან სკოლის ზეიმი, ან რაიმე სხვა სახის ღონისძიება, რაშიც გურიკას მიუღია მონაწილეობა. ყოველ შემთხვევაში, მგონი ავთენტურობა ასე უნდა დადგეს, არ ვარ კომპეტენტური ამ საკითხში. ხმის ავთენტურობა ალბათ შედარებების ექსპერტები ადარებენ რაღაც ხმებს ერთმანეთს და შესაბამისად უნდა დადგეს ექსპერტის პასუხი, ხო? ასე მგონია და მხოლოდ ვიდეოს ავთენტურობა ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის. ჩემთვის მნიშვნელოვანია ის ხმის ავთენტურობა. არის თუ არა გურიკას ხმა. ხო, ალბათ მთავარი ის არის გამოძიებისთვის რა იქნება მნიშვნელოვანი ამ ჩანაწერთან დაკავშირებით. თუმცა შეიძლება დავამატო რაღაც ობიექტური სურათის აღსადგენად და მომხდარის დასადგენად. თუმცა გასათვალისწინებელია ის გარემოებაც, რომ თვითონ ვიდეოს გადამღები ამბობს, რომ არანაირი კავშირი არ აქვს გურიკა დადიანიძესთან. არანაირად არ ფლობდა ინფორმაციას ამ ამბავთან დაკავშირებით და იქ რომ ვინმეს რაიმე და ზოგადად რომ ვთქვათ, აი ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ, იქ რომ ვინმეს რაიმე სახის შველას ჭირდებოდეს ვიდეოში, იქ მყოფი პირები და არაერთი ათეულობით ადამიანი ჩანს, რომელთაგან ერთ-ერთიც კი არ ვართ ჩვენ. საერთოდ არ ვართ იმ ვიდეოში ჩვენ, აუცილებლად რაღაცა სახის რეაქცია უნდა ჰქონოდათ. ეს ლოგიკურია, ხო? ამიტომ დანარჩენი მივანდოთ ექსპერტებს და ისინი აუცილებლად დადებენ სწორ პასუხს ამ ვიდეოსთან დაკავშირებით. ანუ ერთ საკითხს მინდა დაუბრუნდეთ, აი იქ ბოლომდე ვეღარ მივედით, ანუ ბოლოს რა ვითარებაში დარჩა გურამი, როდესაც თქვენ დაშორდით მას, თქვენ ახსენეთ ქვაზე ჩამოშდომის ეპიზოდი და ის გავაგრძელოთ თუ შეიძლება. ვთქვათ, რა მდგომარეობაში იყო ის კონკრეტულად, აი რატომ როგორ ფიქრობთ, რატომ გადაწყვიტა, რომ ჩამომშდარიყო? ის იყო ერთადერთი ამ ჯგუფის წევრებს შორის, ვინც გადაწყვიტა, რომ ჩამომჯდარიყო, ხო? კი ბატონო. ანუ თქვენ ახლა მეკითხებით დაახლოებით რა მიზეზი შეიძლებოდა ჰქონოდა? აი ამას რა უძღოდა წინ? აი ხო არ აღნიშნა რომ თქვათ იყო შეუძლოთ და არა. იმიტომ რომ თქვენ თქვით რომ თინიმ კითხა კიდეც, ხო? კი ბატონო, მაგრამ მე გითხარით კიდევაც ის რა კონტექსტით იყო? კი, რა თქმა უნდა. მე თქვენ საზრებზე ჩვენ არ ვესაუბრებით ახლა. არავინ არ გამხდარვართ იქ ცუდად. როგორც გითხარით თავდაპირველად, ძალიან ბედნიერები ავედით და ასევე ძალიან მხიარულები ჩამოვედით ქვემოთ. რატომ დაჯდა გური და შემდეგ რატომ ვერ ვიპოვეთ, ეს არის ჩვენთვისაც მთავარი კითხვა და არავინ არ იფიქროს, რომ ჩვენ ამ საქმეში კითხვები არ გაგვაჩნია. ჩვენ შეიძლება იმაზე მეტი კითხვის ნიშანი გქონდეს, ვიდრე ეს კითხვის ნიშნები გქონდეს ოჯახს. აი თქვენი კითხვის ნიშნები რაში მდგომარეობს? ანი ამაზეც გითხარით. პირველი და მთავარი, რასაც თქვენ მეკითხებით. დიახ, აბა. რა მიზეზით შეიძლებოდა დაკარგულიყო ჩვენი მეგობარი? ხო. მე ნახეთ ახლა ჩვენ ანუ რა მოხდა, ამიტომ აი გამიჭირდება რომ მივცე კვალიფიკაცია. ერთ რაღაცას აღნიშნა, უბრალოდ ვერ განვავრცობ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენც გვაქვს ჩვენი ვარაუდები, ჩვენი ვერსიები, რომლებიც
ყველას გაჟღერებული გვაქვს გამოძიებასთან. თუ კი რაიმე პატარ-პატარა ფაქტები გვაქვს, რაც შეიძლება ადასტურებდეს ჩვენს, შეიძლებას ვამბობ, ადასტურებდეს ჩვენს ვერსიებს, ყველაფერი არიანი. ბოდიშს გიხდით, წაღანას გითხარით. ვერ გავაჟღერებ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. ყველა, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ამაზე ვმსჯელობთ, რადგან ჩვენ არ ვიცით სინამდვილეში რა მოხდა. ჩვენ ვიცით ერთი თავარი რამ, რომ არ გვინახავს ადამიანი გარდაცვლილი. იქ იმ მდგომარეობაში, ფაქტობრივი მდგომარეობა ადამიანის მკვლელობის, ადამიანის უბედური შემთხვევის შედეგად გარდაცვალების და პლუს თვითმკვლელობას რომ ჩავთვალოთ. არც ერთი ფაქტი არ დამდგარა მთელი იმ პერიოდის განმავლობაში. შესაბამისად, არ დაგვიკარგავს ჩვენი იმედი, რომ ჩვენი მეგობარი არის ცოცხალი და ჯანმრთელი იქ, სადაც არის. ამ იმედს ვიტოვებდით პირველივე დღეებიდან, მაშინ როცა უკვე იქ არანაირი კვალი არ იყო ადამიანის გარდაცვალების, ასე რომ ვთქვათ და დღემდე არ ვკარგავთ ამ იმედს და დღემდე გვჯერა, რომ მოდესმე დადგება ის დღე, რომ ჩვენ მას ისე ვნახავთ. და ვერსიას დაუბრუნდები. უბრალოდ ვერ გავაჟღერებ. ვერსიას მინდა რომ დაუბრუნდე. ჩემი ვერსია ძალიან აუცილებელი შესაძლებლობა არის. კი ბატონო, ჩემი ვერსია რომ თქვენთვის რა კუთხით იცით რომ ჩვენ იქამდეც ვისაუბრეთ და თქვენ თქვით რომ გაწუხებდათ ეს რომ აქამდე არ გისაუბრიათ და გინდოდათ რომ თქვენი პოზიციები საზოგადოებისთვის მიგეწოდებინათ, ხო? აი თქვენი ვერსიით თქვენ შეგიძლიათ როგორ ფიქრობთ რომ დაეხმაროთ გამოძიება სამდენი წლის შემდეგ თუნდაც და თუ როდის გაუმხილეთ ამ ვერსიის შესახებ ძიებას თქვენ თქვით რომ მალევე გამოიკითხეთ ანი პირობითად თქვენ როდესაც თქვენ ეხლა თქვენ ხართ ჩვენ წინაშე თორე იგივე კითხვა მექნებოდა ნებისმიერი წევრის ამ ჯგუფის მიმართ ხომ? ბევრი სხვადასხვა კითხვა და მისთვის და ნელ-ნელა მიუყვება რომ დაეხმაროს ძიებას. ანუ თქვენი ვერსია გამოდის რომ ჩვენი მეგობარი არის ცოცხალი. ჩემი ვერსია ეს არის რომ ჩემი მეგობარი უნდა იყოს ცოცხალი, იმიტომ რომ ჩემი გონება ვერასოდეს დაუშვებს იმას რომ ის არის გარდაცვლილი. იმიტომ რომ მე ის გარდაცვლილ მდგომარეობაში არ მინახავს. შესაბამისად ვიწყებ ფიქრს თუ სად შეიძლება იყოს ეს ადამიანი ცოცხალი და როდესაც ამაზე ვფიქრობთ, წეგანაც გითხარით, ვერ გავაჟღერებ ყველა დეტალს გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ გამოძიება არასოდეს შეწყვეტილა, არასდროს. პირველად დავიკითხეთ მესამე დღეს, ფაქტის დადგომიდან მესამე დღეს და ბოლო დაკითხვა ჩატარდა ახლა ბოლო ერთი თვის განმავლობაში. გამოძიება არასოდეს შეწყვეტილა, გამოძიება ყველა ვერსიაზე მუშაობს, მათ შორის ჩვენს ვერსიებზეც. და ვიმედოვნებ, რომ ოდესღაც დადგება ის დღე რომ ყველა გავიგებთ რომ რატომ ფიქრობთ რომ ცოცხალია? აი ამის ეს სურვილია, ეს თქვენი იმედია სურვილია, როგორც მისი ყოფილი მეგობარი. კი, რამდენჯერმე გიპასუხეთ უკვე ამაზე, ჩემი გონება ვერასოდეს დაუშვებს იმას, რომ ჩემი მეგობარი გარდაცვლილია. იმიტომ რომ მე ის გარდაცვლილ მდგომარეობაში არ მინახავს და მე ამის იმედს არასოდეს არ დავკარგავ, რომ ის არის ცოცხალი. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე პირველად მიწევს მე ასე პირდაპირ ეთერში ყურება და ვინიც ის იქნებ მიყურებდეს კიდეც და ძალიან მინდა რომ დაგვიბრუნდეს. ანი, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, თქვენ დარწმუნებული ვარ იცნობთ გარკვეულ კითხვებს, რომელიც საზოგადოებაში არსებობს, ხო, ამ საქმესთან დაკავშირებით. მათ შორის ერთ-ერთი კითხვა არის, თქვათ, აქამდე რატომ არ იყო შესაბამისი აქტიურობა, თქვათ, მისი უახლოესი მეგობრების მხრიდან. აი, ამაში რა გიშლიდათ ხელს, რომ თქვათ, აქამდე ამ გარკვეულ გარემოებებზე გესაუბრათ, ხომ? და ასევე, აი, სად არის თქვათ სათავე პრობლემის, აი დედასთან თუ გქონიათ რაიმე კომუნიკაცია, თქვენ თუ შეეცადეთ რომ გესაუბრათ მასთან და მოგეყოლათ ამ გარემოებების შესახებ, იმგვარად რომ თქვათ ამ ქალბატონის კითხვები, თქვათ ჯგუფის ზოგიერთი წევრის მიმართ არ ყოფილიყო მიმართული, ხო? აი ამ ნაწილზე რისი თქმა შეგიძლიათ? მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონის სოფო აცხადებს, რომ ჩვენ მასთან არანაირი კავშირი არ გვსურდა და არ გვინდოდა მასთან კომუნიკაცია, მინდა გითხრათ, რომ ქალბატონ სოფოს არასდროს შეუწყვეტავს პირადად ჩემს ოჯახთან კავშირი და მე გეტყვით ახლა ზუსტად ეს კავშირები გამოიხატებოდა სატელეფონო ზარებით, თუნდაც გვიან ღამით 3-დან 5 ღამის გამთენის 3-დან 5 საათის შუალედში ის კვირაში რამდენჯერმე გვირეკავდა და ეს ჩვენი ადამიანური პასუხისმგებლობა იყო, რომ ჩვენ მისთვის გვეპასუხა, მოგვესმინა ჩვენი ვერსიებიც გაგვეზიარებინა მისთვის, ჩვენი დარდიც, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ქალბატონის სოფოს ტრაგედია, ეს არის ჩვენი ყველას დარდი, ჩვენი ყველას ტრაგედია და ეს არ არის მარტო ერთი ადამიანის ისტორია, ასე რომ ვთქვათ.
მინდა გითხრათ, რომ თავიდან ბოლომდე ჩართულები ვიყავით. პირველივე დღიდან გურიკას სამძებრო სამუშაოებში გაჟღერდა რაღაც ვერსიები, რომ ოჯახიდან რომ მას სურდა მონასტერში წასვლა. შესაბამისად, ჩვენ ვერ დავუშვებდით, რომ ეს ვერსიაც გამოგვერიცხა და პირველივე თვეს ხაზგასმით ვამბობ, მამა ჩემი გურიკას მამასთან ერთად იმყოფებოდა საპატრიარქოში, გავაკეთეთ კიდევაც განცხადება, რომელიც დაიბეჭდა გაზეთში და სამწუხაროდ ამას შედეგი არ მოჰყოლია. მონასტერში წასვლას რატომ მახსენებთ? ეს შესაძლოა ახლოს იყოს იმ ერთ-ერთ ვერსიასთან, რომელიც თქვენ შეიძლება გქონდეთ? კი ბატონო, ეს ვერსია შეიძლება ახლოს იყოს იმასთან, რა ვერსიაზეც ანუ თქვენი ვერსიით გურამ დადიანიძე მონასტერში წავიდა? ხაზგასმით ამას ვერ ვიტყვი, მე რომ ეს ვიცოდე და ზუსტებით ერთ-ერთ ვერსიად შეიძლება განვიხილოთ. ეს ისეთი ბურუსით მოცული ამბავია, რომ აქ ყველა ვერსია უნდა იყოს განხილული. აბსოლუტურად ყველა ვერსია უნდა იყოს. ანუ რატომ გეკითხებით იცით ამას? მე გეტყვით ახლა, აი ერთად გიპასუხებ. კი ბატონო, თქვენ რამდენიმე წლის შემდეგ თქვენ იყავით გურამის ახლო მეგობრები. გურიკას დაკარგვიდან მეგობრებმა იციან ერთმანეთის, თქვათ, მათ შორის პირად ცხოვრებაში არსებული გარემოებები და ვითარება, ხო? ეს ყველაფერი გამოძიებამაც იცის. თქვენი მხრიდან მიწოდეთ ყველას მეგობრების მხრიდან ეს ყველაფერი გამოძიებამაც იცის. ჩვენ გამოძიებისთვის ერთი პატარა დეტალიც კი არ გვაქვს დამალული. მოდი გავაგრძელებ მონასტრის თემას. რამდენიმე წლის შემდეგ თქვენ ფიქრობთ, რომ ერთ-ერთი ვერსიაა, რომ გურამ დადიანიძე ცოცხალია და ის ერთ-ერთ მონასტერში იმყოფება საქართველოში, ხო? ნახეთ, რამდენიმე წლის შემდეგ გურიკას გაუჩინარებისგან ქალბატონ სოფოს უკავშირდებოდნენ სხვადასხვა ეპარქიებიდან სხვადასხვა ადამიანები. ეს სამწუხაროდ ჩვენ ქალბატონი სოფოსგან ესე პირადად არასოდეს გაგვიგია, გავიგეთ ერთ-ერთი გადაცემის საშუალებით. თუმცა ანალიზი რომ გავაკეთეთ ამ გადაცემის, მივხვდით, რომ ქალბატონმა სოფომ საქმე ამ კუთხით ბოლომდე ვერ მიიყვანა, მიუხედავად იმისა, რომ ამ კუთხითაც ჩართულები იყვნენ საგამოძიებო სტრუქტურები, ის ახსენებს პირდაპირ ამბობს, რომ გადაცმული პოლიციელები, არაფორმიანები მასთან ერთად იყვნენ წასულები, ამბის მოსაკითხად, ასე რომ ვთქვათ და არ მისულა ეს ამბავი ბოლომდე მაშინ. არც ჩვენმა გაზეთში გამოქვეყნებულმა განცხადებამ გამოიღო შედეგი და თუ შეიძლება ვისარგებლებ ახლა პირდაპირ ეთერის საშუალებით და რადგან ერთ-ერთი ვერსია შეიძლება იყოს ის, რომ ჩვენი მეგობარი იყოს რომელიმე ეპარქიაში, რომელიმე მონასტერში. მინდა ვისარგებლოთ და მივმართო საპატრიარქოს და უწმინდეს მივმართოთ ხოვნით, რომ თუ კი იციან ჩვენი ისტორია და თუ კი ოდესმესმენიათ ჩვენი მეგობრის შესახებ რომელიმე ეპარქიაში თუნდაც ერთი დღით რომ ყოფილიყოს, ძალიან ვთხოვ რომ აცნობონ დედას, აცნობონ მამას, აცნობონ გამოძიებას. არასოდეს არ მქონია ესეთი საშუალება, რომ პირდაპირ ვინმესთვის თხოვნით მიმემართა და მადლობა რომ ეს საშუალება ახლა თქვენ მომეცით. არაფრის ერთი კითხვა მაქვს ანი თქვენთან, აი ჩვენ დავბრუნდეთ იმ ნაწილს, რომ თქვენ ახლო მეგობარი იყავით გურამის, ხომ? აი ძალიან გთხოვთ გაიხსენოთ, აი რადგან უკვე ღიად თქვით, ხო, რომ ერთ-ერთ ვერსიად მის მონასტერში წასვლას განიხილავთ. ანუ ამასთან დაკავშირებით რაიმე მის სამსურველზე თქვენ გსმენიათ მისგან? მხოლოდ ოჯახისგან, პირადად გურიკასგან, ჩემთვის თქვენ არ იცოდით გურამი, რას ფიქრობდა მის მომავალზე, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ჩემი ერთ-ერთი წევრიც არის მონასტრის წევრი და იქამდე, ვიდრე მივიდა ადამიანი ეს გადაწყვეტილებამდე, საკმაოდ განხილული იყო ეს საკითხი, სამეგობრომაც იცოდა, ეს ჩემი პირადი გამოცდილება არის. აი თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ ამ საკითხზე? ეს საერთოდ მას სიტყვა არ დაუსველებია პირადად არასოდეს ამაზე. ნახეთ, გეტყვით. ზოგადად გურიკას დახასიათება რომ დავიწყოთ ახლა, იყო ძალიან ზედმეტად მხიარული, ზედმეტად ტრიპაჩი და აი პირდაპირ რომ გითხრათ, უინტერესო ნებისმიერი საქმის მიმართ. აი ამას ხაზგასმით ვიტყვი. არ ყოფილა რაიმე კონკრეტული საქმე, რომლითაც ის დაუშვათ დაინტერესდებოდა რაღაცა. არ ყოფილა ასეთი რამე. რას შეიძლება განპირობება მოეხდინა მისთვის, რომ ჩამოეყალიბებინა ის აზრი, რომ მას მონასტერში ყოფნას დამებოდა, ეს არის ალბათ მთავარი კითხვა, რაზეც მე პასუხი ფიზიკურად ვერ მექნება. ეს ვერსია გაჟღერდა მისი ოჯახისგან მხოლოდ მას შემდეგ, რაც გურიკა დაიკარგა. მანამდე ეს ჩვენთვის საერთოდ არ იყო ცნობილი.
ანუ ნახეთ როგორ გავიგეთ გარემოებები, რასაც შესაძლოა თქვენი უახლოესი მეგობარი მიიყვანა იქამდე, რომ ის მონასტერში წასულიყო. პირადად ჩემთვის არ არის ცნობილი. იყო მოწმუნე, თქვენ რა იცით თქვენს უახლოეს მეგობარს? კონკრეტულად მე და გური ერთად მონასტერში არასოდეს არ ყოფილვართ. ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა გური ჩვენთან ერთად ლომისობაზე წამოვიდა. მანამდე არ ყოფილა ასეთი შემთხვევა. ალბათ მორწმუნე იყო იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ყოველ დღესასწაულს ერთმანეთს ვულოცავდით. და შესაბამისად, მან უფრო ჩვენზე მეტად, მან უფრო მაღალფარდოვანი სიტყვებით იცოდა ხოლმე დღესასწაულების, საეკლესიო გულისხმობს საეკლესიო დღესასწაულების მოლოცვა. ზუსტად გეტყოდა, რომელი წმინდანის დღესასწაული იყო, ზუსტად მოგილოცავდა, ზუსტად იმ შესაფერისი სიტყვებით. ხო და ანუ უბრალოდ თუ კი იმას გულისხმობთ, რომ ჩვენ ერთად დავდიოდით თუ არა, არა, რა იცით ამის შესახებ? ხო, მხოლოდ მეტი არაფერი. კულინარიის შესახებ მისი დაინტერესება გსმენიათ? ნახეთ, ბიძასთან ერთად მუშაობდა ის ერთ-ერთ რესტორანში. რამდენად უყვარდა ახლა ეს საქმე, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, როგორც გითხარით, ყველაფრის მიმართ თუ ინტერესო იყო. ყველაფრის მიმართ. თუმცა ალბათ რაღაცა გარემოებამ შეიძლება აიძულა კიდევაც, რომ რაღაცა კონკრეტული საქმით დაკავებოდა, რომ მუდმივად უსაქმურად არ ყოფილიყო. არ ვიცი, როგორ გითხრით მე. დედასთან და ოჯახთან მისი ურთიერთობის შესახებ იცით რამე? ეს ფრაგმენტი გურიკა იზრდებოდა მამიდასთან. შესაძლოა იყოს საინტერესო ძიებისთვის რაიმე ამ არ ვიცი, თუ გამოძიება ამ საკითხით დაინტერესდება, მიმართავს შესაბამისად ოჯახს, ხო? მე ოჯახზე როგორ შეიძლება ვისაუბრო. ეს მათი პირადია. მე ერთადერთი შემიძლია ის გითხრათ, რომ გურიკა წლების განმავლობაში იზრდებოდა მამიდასთან და მამიდასთან არ ყოფილა სტუმრად. ხაზგასმით ვიტყვი ამას. გურიკა სწავლობდა არა ჩემს სკოლაში, მაგრამ ჩემს სკოლასთან ახლოს არსებულ სკოლაში, კერძო სკოლაში დადიოდა გურიკა. და ვიცი, რომ რამდენჯერმე იყო დედასთან წასული თურქეთში. სტუმრად. დიახ. შემდეგ? მეტი ასე რომ ვთქვათ, ოჯახთან დაკავშირებით მეტი ასეთი ინფორმაცია არ მაქვს. გური იზრდებოდა მამიდასთან და სტუმრად ზაფხულობით, შეიძლება ზამთარშიც, არ ვიცი, დადიოდა დედასთან თურქეთში. გასაგებია. ანი, თქვენი პირდაპირ ეთერში მოსვლის მთავარი მიზანი რა იყო? აი ამაზეც გითხარით, ანუ თქვენი ინტერესი რა არის? კი ბატონო, პირდაპირ გეტყვით, რომ ბოლო დღეებში არსებული მდგომარეობა ქვეყანაში ამ საკითხთან დაკავშირებით, ამ ამბავთან დაკავშირებით გახდა ძალიან შეუქცევადი. ჩვენ იქ მყოფმა ადამიანებმა, რომლებსაც რეალურად არანაირი დანაშაული არ ჩაგვიდენია, მივიღეთ ძალიან ბევრი შეურაცხყოფა. ცრუ ბრალდებები, ცილის წამება, მუქარა მათ შორის და ეს ყველაფერი მინდა ვთქვა, რომ არის ძალიან დაუმსახურებელი ჩვენს მიმართ. ჩვენ არ დაგვიმსახურებია ასეთი რამე. ჩვენ თუ ჩუმად ვიყავით, აი ეს კონკრეტული პერიოდი, ეს იყო მხოლოდ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე და ჩვენ არასოდეს არ აგვირიდებია თავი ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ვინმესთვის რაიმე პასუხი გაგვეცა. ყოველთვის თანამშრომლობდით გამოძიებასთან და ჩვენთვის ახლა უმაღლესი რაც არის, ეს არის გამოძიება. მან უნდა დაადგინოს ჩვენი მეგობარი სად არის. არასდროს არც ერთ ეტაპზე გამოძიებისთვის ჩვენ ხელი არ შეგვიშლია. ყოველთვის, როდესაც დაგვიბარებდნენ, იქნებოდა ეს დუშეთი, ჟინვალი, გორი, ყოველთვის ჩავდიოდით, ყოველთვის ვაწვდიდით მაქსიმალურ ინფორმაციას, რაც ჩვენ ხელთ იყო არსებული და მაქსიმალურად თანამშრომლობდით გამოძიებასთან და შესაბამისად როგორღაც ეს 2 თუ 3 კვირა ეს ბულინგი და ეს შეურაცხყოფები და მუქარები უნდა აგვეტანა და არა მოგვეღო ხმა ისევ და ისევ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. ამიტომ მინდოდა მეთქვა ხალხისთვის, ჩემი გამოსვლის მიზანიც ეს იყო, რომ საზოგადოებაში გავრცელებულმა ცრუ ინფორმაციებმა და არაერთმა ცრუ ინფორმაციამ ძალიან დიდი დაღი დაასვა ჩვენს ფსიქიკას, აი ესე პირდაპირ რომ გითხრათ, ბოლო 2 კვირის განმავლობაში. და მე მგონი საზოგადოება მიხვდება კიდეც რა ცრუ ინფორმაციებზე ვსაუბრობ. პირველი და მნიშვნელოვანი ეს იყო ის, რომ არავინ მიუტოვებია. შემდეგი ის, რომ გამოძიება შემდეგი ის, რომ არ გვიხსენებისა, არ დაგვირეკავს საპატრულო პოლიციისთვის, ეს მეორე ცრუ ინფორმაცია. შემდეგი ცრუ ინფორმაცია ის, რომ ჩვენ არ თანამშრომლობდით გამოძიებასთან და მიიყვანეთ ეს ხალხი დაკითხეთ, ხალხო ვიკითხებოდით მესამე დღიდან 2014 წლის დაახლოებით 14 ივნისი უნდა იყოს ეს დღე, იმ დღიდან დღემდე ვიკითხებით და დღემდე თანამშრომლობთ და არავინ უარს არ ვამბობთ გამოძიებასთან თანამშრომლობაზე. ანუ ჩვენი დრო უახლოვდება დასასრულს, ბოლოს თქვენ მიმართვის ადრესატად აირჩიეთ საპატრიარქო. ამავდროულად უშვებთ ვერსიას, რომ თქვენი მეგობარი გურამ დადიანიძე ცოცხალია.
მართალია. მიმართავდით მას და ეტყოდით რამეს თუ წეგან მიმართე და ეხლა კიდევ რომ მიმართო ალბათ ემოციას ვეღარ შევიკავებ. მიმართეთ? თქვენ საპატრიარქოს მიმართეთ. კი ბატონო, გურიკასაც მიმართე და თუ გასაგები იქნება, გაიგებს კიდევაც. თქვენი ეთერის საშუალებით ცოტა ხნის წინ მიმართე. კი ბატონო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ანი, დაგემშვიდობებით კიდევ ერთხელ გადაგიხდით მადლობას გადაცემაში სტუმრობისთვის. ანი გელაშვილი, გურამ დადიანიძის საქმის ოქროს მოწმე საუბრობდა დღის ამბების პირდაპირ ეთერში.